გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ტაკიძე და მე ივანე ბაკურაძე ვარ. შეგიძლიათ თვალყური ადევნოთ გადაცემას Facebook გვერდზეც და გაგვიზიაროთ თქვენი მოსაზრებები. მოგესალმებით და გაგაცნობთ დღევანდელ თემებს, რომლებიც შეეხება სხვადასხვა მუნიციპალიტეტში მყოფ სხვადასხვა ადამიანებს, მათ ოჯახებს, ყოველდღიურობას და ყველაფერ იმას, რაც განსაზღვრავს თითოეული მათგანის მიზნებსა და სურვილებს. გადაცემის განმავლობაში გამოგზაურებთ გურიისა და აჭარის სოფლებში. ჩვენი რეპორტაჟების გმირები კი იქნებიან თამუნა ლურსმანაშვილი, ცისნამ ჭაღალიძე, მაია ვერძაძე და შოთა მდივანი. გარდა ამისა, წარმოგიდგენთ საინტერესო ვიდეოს ადოლფ დირის მოღვაწეობის შესახებ. თუ ეს სახელი და გვარი აქამდე არ ხსმენიათ, დღეს ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას გაგიზიერებთ მის ცხოვრებასთან დაკავშირებით, რომელიც თავის მხრივ საქართველოსაც ეხება. ასევე სტუმართან ფაქტჩეკის მთავარ რედაქტორ მალხაზ რეხვიაშვილთან ერთად კი მიმოვიხილავთ სომხეთში რიგარეშე საპარლამენტო არჩევნების მიმდინარეობას, საგულისხმო გარემოებებსა და მოსალოდნელ შედეგებს. წინ საინტერესო და მრავალფეროვანი ჰეშთეგი გელოდებათ, ასე რომ დარჩით ჩვენთან, არ გადართოთ. ახლა კი დავიწყოთ პირველი თემით. მაშ ასე ვიწყებთ ოზურგეთის მუნიციპალიტეტიდან. ჩვენი პირველი რეპორტაჟი დოკუმენტური ხასიათისაა, ის 40 წლის მებრძოლი ქალის თამუნა ლურსმანაშვილის შესახებ გიამბო. მრავალ სირთულისთვის წინააღმდეგობის გაწევა მას არაერთხელ მოუხდა, თუმცა თამუნა ახლა ოზურგეთში ერთ-ერთი აქტიური ადამიანია. ჩართულია ადგილობრივ პროექტებში და იმავდროულად თავადაც ცდილობს იყოს ცვლილებების ინიციატორი გარშემოყოფთათვის. რა ყოფილა გურია? ამ სახელწოდებით წარმოგიდგენთ თამუნას შესახებ მომზადებულ დოკუმენტურ ვიდეომასალას. შენი გაღიმება, ჩემი სიღარულია. მე ვარ თამუნა ლურსმანაშვილი, 40 წლის, ცხოვრობ ოზურგეთში, კოსტავას ქუჩაზე. ვარ შეზღუდული საძლევების მქონე პირი, ეტლით მოსარგებლე. ვარ საქმემოქმედო ასოციაცია გურიას ყოფილი ბენეფიციარი, ამჟამად ვარ აქტივისტი, აქტიურად ვარ ჩართული საზოგადოებრივ აქტივობებში, სხვადასხვა პროექტებში მონაწილეობ, მაგრამ რომ გეკითხათ ამამდე რა პრობლემები მქონდა, რა დაბრკოლებები მქონდა და ვინ იყო თამუნა ლურსმანაშვილი, ნამდვილად ვერავინ ვერაფერს ვერ გეტყოდა. ჩამოვარდი ხიდან. ვაშლის ხეზე ვიყავი და ჩამოვარდი ხიდან და მანამდე მქონდა ოცნებები, ძალიან ცელკი და მოუსვენარი გოგონა ვიყავი და მინდოდა, მქონდა დამსახურება, ოცნება მქონდა დასახული, რომ ყოფილიყავი სწავლებელი. დაახლოებით 10 ოპერაცია მაინც მაქვს გაკეთებული, ყველაფერი იყო უშედეგო. მაგრამ მე მოხდა, რომ ერევანში გავემგზავრე, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ჩემი ოჯახის დამსახურებით. დედა ჩემი მედგა ძალიან გვერდით მედგრად. ყველაფერი რაც ინება და მაშინ გაყიდა ჩემმა ოჯახმა და ჩემს ოპერაციებს მოხმარდა. იქ ერევანში გამიკეთეს ოპერაცია, შემდეგ იყო ოპერაციის შემდეგ სარეაბილიტაციო კურსი გავიარე. 2 წელი დავყავი ერევანში. ერევნიდან რო ჩამოვედი, ისე ვიყავი, რომ ფიქსატორებზე შემაყენეს, მინდოდა რომ ადამიანები მოსულიყვნენ და როგორი რამე თქვათ, იცი? აი თამუნა, შენ ხვალ გაივლი. ისეთი ადამიანები რომ მოდიოდნენ, რომლებიც თავზე ცრემლები ჰქონდნენ და მიცოდებდნენ, რატომღაც უფრო მეტად ვიდრგუნებოდი და ავიღე ფურცელი და ყოველთვის წერდი, რომ დღეს ეს მოვიდა, ამან რაღაცა მითხრა, გადავიძრე საბანი, წამოვჯექი. წამოვდექი, მაგრამ მუხლებმა ნამდვილად ვერ დავდექი ფეხზე. დაახლოებით 2 წელი ოთახიდან არ გამოვდიოდი. ბევრი ცრემლიანი ღამეები მქონია, ბევრი იმედგაცრუება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მინდოდა მეც ამ საზოგადოებაში, მინდოდა ამ გოგობიჭებთან მეთამაშა, მეხტუნა და აი რატომღაც ეს ყველაფერი რომ შემებოჭა და შევიზღუდე, ძალიან ცუდად გავხდი, მაგრამ დიდი წვლილი უფრო მეტად დამეხმარა. ეკლესიაში წავედი, მე მამა ყოველ შაბათკვირას მოდიოდა, მაკითხავდა. ჯერ ეკლესიის ეზოში ვიდექი ეტლზე დამჯდარი, შემდეგ ეტაპობრივად 3-4 დღის მერე შევედი ეკლესიაში და აი ამ გალობას რომ მოუსმინე და
რაღაცნაირად სულიერად დამშვიდდი და ძალიან ასე ძლიერი, კარგი, დამუხტული, პოზიტიური განწყობით ბრუნდებოდი სახლში და მე ყოველ შაბათ კვირას ველოდებოდი, როდის მოვიდოდა ეს მანქანა და როდის წამიყვანდნენ ეკლესიაში და როდის მოვისმენდი ამ გალობას. მაგრამ ეტაპობრივად უკვე დღის ცენტრში დავიწყე სიარული და ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, ვეჩვეოდი ადამიანებს. დილით ავდგები ხოლმე, მოვწესრიგდები, ჩემი თვიმზადებს აუზმეს, რა თქმა უნდა, ყავასაც ჩემი თვიმზადებს, ამოწმებ თუ რაიმე ხო არ მრჩება. ამ წუთას ვარ დასაქმებული ევროკავშირის პროექტი არის ესეთი შეზღუდულშესაძლებლობის მქონე სოციალური ტაქსი. შეზღუდულშესაძლებლობის მქონე პირებს ვეხმარებით გადაადგილებაში, ტრანსპორტირებას. მე ვარ გურიის ოპერატორი. დღეს ბავშვები რო ყავს თეატრში მისაყვან და დაპატიჟებული რო ვართ 4 ბავშვი ყავს ეთლით მოსარგებლე მისაყვან. იმზადებიან ხვალ ევროკავშირის სტუმრები ხომ მოდიან? მქონდა ოცნება რომ ყოფილიყავი პედაგოგი, ჩამებარებინა და მესწავლა. პირველ ლექციაზე დავჯექი, ჩვეულებრივად ბავშვებმა მიიღეს და არასოდეს არ დამოვიწყდება ერთი პატარა კურიოზი, როცა ბაბარებდი გამოცდებს და ბილეთები როისა, ერთ-ერთმა ლექტორმა მითხრა რომ თამუნა შენ გამოგიგზავნე სახლში ბილეთებს და არ გინდა მოსვლა და რაღაცა გამოცდაზე დასწრება. მე რატომღაც პროტესტი გამოვხატე. არა, მეთქვი, მეც მინდა დავესწრო გამოცდას, მეც მინდა რომ იგივე შენიშვნა მივიღო, თუნდაც ჩავიჭრები, მომავალ წელს მოვემზადები და მოვალ და ჩავაბარებ და ამან უფრო მეტად გამოთამამა, წარმატებულად რო ჩავაბარე და გავიარე, შემდეგ იქ იყო პრაქტიკები და პრაქტიკები გავიარე დღის წინ. დედა მოულოდნელად გარდამეცვალა და ისევ დადგა ჩემ ცხოვრებაში 40 რეალი. ისევ ჩავიკეტე სახლში. და აი დედის სიკვდილმა ასე ვთქვათ გამანადგურა და არაფერი არ მინდოდა. და არასოდეს დამავიწყდება ჩემი მეგობრების ყოველდღიური ზარები. ყოველდღურად მოდიოდნენ თამუნა შენ ისე უნდა გააქტიურდე. არ გაქვს იმის უფლება რომ იყო სახლში, იმიტომ რომ დედას ყოველთვის უნდოდა რომ მე ყოფილიყავი აქტიური და ყოფილიყავი საზოგადოებაში ჩართული გოგონა და ერთი მჩვეულებრივ დღეს რატომღაც გამიჩნდა ისევ სურვილი რომ ყოფილიყავი ისევ ის თამუნა როგორიც დედას დროს ვიყავი. მერიასთან არსებული საბჭო არის, მერი სათათბირო შეზღუდულშესაძლებლობის მქონე საბჭო არსებობს, ამის აქტიური წევრი ვარ. 7 სკოლა მოვიარეთ გურიის რეგიონში. აი ამ 7 სკოლიდან 3 სკოლაში გაკეთდა ჩვენი ჩართულობით, ჩემი უშუალო ხელმძღვანელობით და ჩართულობით პანდუსები. პროექტის მსვლელობის დროს დაისახეს მიზნად და პირველი საშუალო სკოლა, სადაც მე სკოლა დავამთავრე, ის სკოლა გარემონტდა და ადაპტირებული არის და მიხარია რომ რაღაცა ძვრები და ნაბიჯები და ცვლილებები შეიტანა ამ ჩემმა აქტიურობამ. ბიბლიოთეკაში დამონტაჟდა ლიფტი და შეგვიძლია მე ხშირად დავდივარ ხოლმე იქ და მიხარია რომ ლიფტით ავდივარ, შევდივარ ჩვეულებრივად.
ეხლა მინდა რომ მერიაში გაკეთდეს ლიფტი. უშუალოდ ჩემი მოთხოვნაც არის და ჩართულობაც არის და არ ვაკლებ არანაირი ძალის ხმევას და დავისახე ეს მიზნად, უფრო მეტად სტიმულს მაძლევს აქტიურად ყოველდღე, რომ მაგალითად გამოვიდე ქუჩაში მინდა ყოველთვის, ჩამოვიდე ქალაქში, ვისეირნო და იყოს, შევიდე კაფეში დავლიო ყავა ჩემს მეგობრებთან ერთად, შევიდე ეკლესიაში იყოს მოწესრიგებული, ადაპტირებული იყო. ამაზეც მქონდა საუბარი, ეხლა ხან საბჭოს ხდომა გაიმართა. მოხდა ჩემი ტრაგედია, ჩამოვარდი ხიდან, მაგრამ დამთავრდა ის ეტაპი, რატომ ხაც გადმოვედი, გადმოვაბიჯე ზურგს და ვთქვი, რომ თან უნდა შენ უნდა იყო ძლიერი, მაგრამ ზურგს მიმაგრებდა ჩემი ოჯახი, დედა ჩემი, მამა ჩემი, ჩემი ძმა. თუ კი გარემო მოწესრიგებული იქნება, ეს დღის ცენტრები გამართული იქნება, ადაპტირებული ტრანსპორტი იყოს ქუჩაში, რაღაცა ადაპტირებული სივრცეები იყო, უფრო მეტად გაუჩნდება სურვილი შეზღუდულსელობის ქონე იმ პირებს, რომლებიც ახლა სახლებში არიან, ბევრი ადამიანები მყავს მეგობრები და დღემდე მეუნებიან, რომ თამო მალადეთ, შენ როგორ ყოჩახად მიდიხარ, მოდიხარ და როგორ ასე აქტიურობ, როგორ აკეთებ ამას. მაგრამ აი ამ ყველაფერმა კიდევ ერთი ტაბუ დადებული თემა გააღვიძა ჩემში. მინდა რომ ყავდეს და შევქნა ოჯახი, ყავდეს, რა თქმა უნდა, შემხვდეს ისეთი ადამიანი, რომელიც მიმიღებს ისეთივე როგორიც ვარ. შენი გაღიმება, ჩემი სიხარულია. თამუნა ლურსმანაშვილის სამბავს მივადევნეთ, თვალყური, რომელიც აზურგეთის მუნიციპალიტეტში ცხოვრობს. ახლა კი გაჩვენებთ საინტერესო ვიდეოს ადოლფ დირის მოღვაწეობის შესახებ. თუ ეს სახელი და გვარი აქამდე არ ხსმენია, დღეს ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას გაგიზიარებთ მის ცხოვრებასთან დაკავშირებით, რომელიც თავის მხრივ საქართველოსაც ეხება. გუშინ ბათუმის საჯარო ბიბლიოთეკაში გამოფენა გაიხსნა, სადაც წარმოდგენილი იყო ადოლფის მიერ საქართველოში გადაღებული უნიკალური ფოტოები. თუმცა ფოტოარქივის გარდა ადოლფს საქართველოს შესახებ სხვადასხვა სახის პუბლიკაციებიც აქვს მომზადებული. უფრო მეც მასთან და რამდენიმე მომიჯნავე საქმთან დაკავშირებით ისტორიკოსი ლაშა ბაქრაძე გიამბობთ. ადოლფ დირი იყო საკმაოდ ცნობილი და სრულიად დაუმსახურებლად და დავიწყებული დღეს ყოველ შემთხვევაში საქართველოში ენათმეცნიერი და ეთნოგრაფი, რომელიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ცხოვრობდა კავკასიაში და კერძო თბილისში, მასწავლებელიც იყო სკოლაში გერმანულ და ინგლისურ ენას ასწავლიდა და ამავე დროს თავის ეთნოგრაფიურ და ლინგვისტურ კვლევებს აწარმოებდა. მან თვითონ მოიარა კავკასიის დიდი ნაწილი, იყო აი მიუვალ დაღესტნურ სოფლებში, მაგრამ არა მხოლოდ დაღესტანში, არამედ მაგალითად იგივე თუშეთში, ხევსურეთში, სვანეთში და ასე შემდეგ. მას აქვს დაწერილი 13 კავკასიური ენისათვის გრამატიკა, სადღაც 20-ოდე წლის წინ მეძავიკითხე სტატია, რომ თურმე ამ ადოლფ დირს გადაუგვია უამრავი ფოტო. მის სიცოცხლეში მან გამოაქვეყნა სხვადასხვა სტატიაში რაღაცა ძალიან მცირე რაოდენობით საკუთარი მისივე გადაღებული ფოტოები, მაგრამ აი უამრავი სხვა ფოტო, რომელიც მერე მე ვნახე მიუნხენის ეთნოგრაფიულ მუზეუმში, სრულიად უცნობი იყო. ეს აჩვენებს, როგორც თვითონაც წერდა დირი, კავკასიის იმ მრავალფეროვნებას, აი ამ კულტურათა მართლაც მრავალ, აი პირდაპირი გაგებით ფერებს, მიუხედავ შავ-თეთრი ფოტოებისა, რომელიც დღეს ფაქტობრივად აღარ არსებობს. აღარაცვიათ ადამიანებს ესეთი ტანსაცმელი, შეიძლება გამომეტყველებაც აღარ აქვთ იგივე. ჩვენ ძალიან ხშირად, როდესაც ვსაუბრობთ ხოლმე ევროპასთან დაკავშირებით, ძალიან აბსტრაქტულად ვსაუბრობთ და ბევრ ადამიანს არ ესმის, აი რატომ თქვათ ევროპა და არა თქვათ თუნდაც იგივე რუსეთი. აქ არის საუბარი ევროპა თუ რუსეთი და რუსეთი რო ხა წარმოუდგენია დიდ პროპაგანდას ეწევა საქართველოში, ეს თავისთავად ცხადია ყველასათვის. თუნდაც ამ საუკუნის დასაწყისში, როდესაც თქვათ იგივე გერმანიაში რაღაცა მოხსენებს და ლექციებს კითხულობდი ხოლმე და ვეუბნებოდა, თქვენთანაც მიდის პროპაგანდა და თქვენთანაც პოლიტიკაზეაც გავლენას ახდენს თქო რუსეთი, ამაზე ძალიან ეცინებოდა. ეხლა აღარ ეცინებათ არც დასავლეთ ევროპაში, არც ამერიკაში, მათ ძალიან კარგად გაიგეს თუ როგორი საშიშროებას წარმოადგენს ეს რუსული ეგრეთ წოდებული რბილი ძალა. ჩვენ არა მხოლოდ რბილი ძალის გამოცდილება გვაქვს, არამედ რასაკვირველია არარბილი ძალისაც ევროპელებს და ამერიკელებს რო ყურადღება მიაქცია თუ აქ რა ხდებოდა, რა მოხდა 2008 წელს თუნდაც საქართველოში, მაშინ ყოველთვის ვაუბნები ხომ იგივე ევროპელებს, რომ
აი ეს კატასტროფა რაც მოხდა ყირიმის დაპყრობით, თორსა პირდაპირ ანექსიაზე წავიდა უკვე რუსეთი, შეიძლება ეს არ მომხდარიყო. მაშინ უფრო პრინციპულები ყოფილიყვნენ. ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ ესე იგი რუსეთის მთავარი მიზანი არის არა დაიპყროს საქართველო, თქვა როგორც აფხაზეთია და სამხრეთ ოსეთი დაპყრობილები, არამედ საქართველო ისევ გადაიქცეს არ შემდგა სახელმწიფოდ, როგორც ის იყო 90-იან წლებში. ბევრისათვის გაუგებარია ხოლმე, რაც შეგვჭირდება დემოკრატია, შეგვჭირდება სასამართლო. ჩვენ თუ გვინდა რომ ვიყოთ უბრალოდ ქვეყანა, რომელშიც არის კეთილდღეობა. კეთილდღეობა შეუძლებელია მიღწეული იქნას აი ესეთ რუსული ტიპის ავტორიტარული რეჟიმის შედეგად, რადგან ჩვენ ვხედავთ შეიძლება რუსეთი წარმოუდგენლად მდიდარი რესურსებით ქვეყანა, ჩვეულებრივი ადამიანი როგორი ღარიბია იმ ქვეყანაში და ჩვენ არ გვინდა რომ ასეთი ქვეყანა ჰქონდეთ. მიუხედავად იმისა, რომ ინსტიტუციონალური რაღაცა გარკვეული ურთიერთობებიც არსებობს, აი ვთქვათ იგივე არქეოლოგიის დარგში, ხო? მაგრამ ძირითადად მაინც არის ეს უფრო ინდივიდუალური ურთიერთობა, როდესაც აი მართლაც აი ეს გამონაკლისი კარგი ქართველი მეცნიერები სხვადასხვა ევროპულ ინსტიტუციებში ხვდებიან და მათ ეძლევათ რასაკვირველია ბევრად უფრო დიდი შანსი განვითარებისა, ვიდრე საქართველოში მიეცემოთ. კულტურის დარგში შეიძლება კიდევ უფრო ცოტათი მეტი იყოს, აი თუნდაც იგივე ფრანკფურტის სიგნის ბაზრობა. ეს არის ახო მხოლოდ მხოლოდ ლიტერატურასთან კავშირში, ხო? ადამიანებს დაანახო, რომ ეს ქართული კულტურა არის ძალიან მრავალფეროვანი, საინტერესო და დღესაც ამას აქვს ძალიან სერიოზული გამოძახილი. აი მეცნიერების დარგში კი მე ვფიქრობ, რომ ძალიან ჩამორჩებით და ვართ სრულიად პრინციპში დამოკიდებული აი ამ გარკვეულ ცალკეულ პიროვნებებზე, რომლებიც საკუთარი ძალისხმევით, საკუთარი ნიჭის წყალობით სადღაც ხვდებიან და თქვათ მათ ერთხელ მეტი ყურადღება ექცევათ, მეორე მხრივ კი მათაც ეძლევათ საშუალება, რომ თავიანთ დარგში რამეს მიაღწიონ, რისი საშუალებაც მათ ან არ ექნებოდათ, ან ძალიან ცუდი შანსები ექნებოდათ საქართველოში. ეს არის ძალიან სამწუხარო, მიუხედავად იმისა, რომ საქართველო არ არის მდიდარი ქვეყანა, საქართველოს მაინც რომ კონდეს ხედვა თუ რა გვინდა, რას გვინდა მივახციოთ, ბევრად უფრო მეტის გაკეთება შეეძლებოდა, თუნდაც ცირე ფინანსური საშუალებებითაც, მაგრამ აი რასაც ვერ ხედავთ, აი ეს არის სწორედ ის ხედვა. ისტორიკოსი ლაშა ბაქრაძე გვიყვებოდა ადოლფ დირის მოგზაურობის შესახებ საქართველოში. ახლა კი მცირე ხნით ჩვენს მეზობელ ქვეყანაში, სომხეთში უნდა გადავინაცვლოთ, სადაც მიმდინარე პოლიტიკური პროცესების მიმოხილვა იქნება ჩვენს ფოკუსში. სომხეთში რიგგარეშე საპარლამენტო არჩევნების მიმდინარეობაზე საგულისხმო გარემოებებსა და მოსალოდნელ შედეგებზე ფაქტ-ჩეკის მთავარ რედაქტორთან და საერთაშორისო ურთიერთობების მიმოხილველთან მალხაზ რეხვიაშვილთან ერთად საუბრებთ. ჩვენი მაყურებელი მალხას ასევე კარგად იცნობს, ის ჩვენი თანაგუნდელი გადაცემის ყოფილი თანაწამყვანი იყო. მალხას მოგესალმებით ამჯერად როგორც სტუმარს გადაცემაში. მოგესალმებით, კეთილი იყოს ჩემი დროებითი დაბრუნება ამ ეთერში და ვწრო მალე დაუბრუნდები თანაწამყვანად სასამართლო გადაწყვეტილების მერე. მალხას მოგესალმებით და ასევე პროფკავშირის თავმჯდომარეც მაისურით არის ჩვენი გაერთიანების წარმოდგენილი. მახო, უნდა დავიწყოთ საუბარი ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, რაც ეხება ჩვენს მეზობელ სომხეთში მიმდინარე პროცესებზე. როგორც ვიცით, რიგგარეშე არჩევნები ჩატარდა, თუმცა სანამ რიგგარეშე არჩევნებზე დავიწყებდი ჩვენთან საუბარს, აუცილებლად გვინდა ვისაუბროთ ამ რიგგარეშე არჩევნებს წინ რა უძღოდა, რა მოვლენები და პოლიტიკური პროცესები გაიარა სომხეთმა ამ შემთხვევაში. საკმაოდ ცხელი პოლიტიკური წელი იყო ზოგადად მთელ მსოფლიოში, იმიტომ რომ კორონავირუსმა მთელი ქვეყანა, მთელი მსოფლიო დააყენა სხვადასხვა დამოწევის წინაშე, რომელიც აქამდე შეიძლება გვეგონა, რომ არ დადგებოდა ჩვენს წინაშე. და ამ ყველაფერში ბუნებრივად ცხოვრება უწევდა სომხეთსაც, ხო? გამკლავება პანდემიასთან, ვაქცინაციის პროცესი, ასევე ანტივაქსერული განწყობები და ასე შემდეგ. უკვე რთული ვითარება სომხეთში პანდემიის გამო, ისე როგორც მთელ მსოფლიოში. ოღონდ სომხეთი კიდევ უფრო რთულ ვითარებაში აღმოჩნდა გასულ წელს, 2020 წელს, იმიტომ რომ ამ ყველაფერს დაემატა კონფლიქტის ხელახალი აფეთქება მთიან ყარაბაღში, სადაც სამხედრო მოქმედებების შედეგად აზერბაიჯანთან უამრავი ადამიანმა დაკარგა სიცოცხლე,
მხოლოდ სამხედროებთან სამხედროებზე რო ვისაუბროთ 4000 სამხედრო დაიღუპა სომხეთის მხრიდან 3000 დაიღუპა აზერბაიჯანული სამხედროებიდან ამავდროულად ჰქონდა ვითარება რომ ამ ყველაფერს საკმაოდ სერიოზული საფრთხე მოყვა სომხეთის სახელმწიფოსთვის რომელიც აგებდა ამ ომს საჭირო გახდა რუსეთის ჩართვა სამშვიდობო პროცესებში გაიზარდა საზღვარი უშუალო საზღვარი აზერბაიჯანთან, რომელიც მანამდე მხოლოდ მცირე მონაკვეთს შეადგენდა და დანარჩენზე ნაგორნო-ყარაბახის თვითგამოცხადებული რესპუბლიკა იყო განლაგებული, ასე რომ ვთქვათ, დაკარგა დიდი ტერიტორიები არწახის ეგრეთ წოდებულმა რესპუბლიკამ მაშინ და მე ძალიან დიდი შეხების წერტილი გაუჩნდა სომხეთს აზერბაიჯანთან მოუწესრიგებელი საზღვარი რუსული სამშვიდობო კონტინგენტის ზრდა ამავდროულად კიდევ უფრო ინტენსიური თანამშრომლობა აზერბაიჯანსა და თურქეთს შორის მოკლედ იმ ყველა გამოწვევას რაშიც დანარჩენი სამყარო ცხოვრობდით დაემატა ომი აზერბაიჯანთან სომხეთისთვის და ეს ყველაფერი პრინციპში შეიძლება ითქვას რომ ცუდ გავლენას ახდენდა ფაშინიანზე, იმიტომ რომ სწორედ ფაშინიანი როგორც მოქმედი პრემიერ-მინისტრი იყო პასუხისგებელი ამ გამოწვევებთან გამკლავებებზე და მის წინააღმდეგ მოქმედებდა ყველა ეს ფაქტორი. თუმცა საბოლოო ჯამში როგორც ნახეთ სომეხმა ხალხმა ჩათვალა პრინციპში რომ აზერბაიჯანთან კონფლიქტში არ შეიძლება ფაშინიანი იყოს დამნაშავე, იმიტომ რომ აზერბაიჯანის კონფლიქტი ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დროიდან იწყება და ამის გამო ისინი არ გაუბრაზდნენ საკუთარ მოქმედ პრემიერ-მინისტრს, რომელიც სწორედ ამ ომის შემდგომ შექმნილი პოლიტიკური კრიზისთან გამომდინარე იძულებული გახდა ხელოვნურად შეექმნა კონსტიტუციური კრიზისი, იმის რომ ბადამდელი არჩევნები დანიშნულიყო და ამ ბადამდელ არჩევნებზე მოკლედ მოვალეობის შემსრულების რანგში შესულიყო ერთგვარი რეფერენდუმი შეიძლება დავარქვათ ამ არჩევნებს, იმიტომ რომ ეს ძალები, რომლებიც სწორედ წაგებულ ომზე ცდილობდნენ საკუთარი ელექტორალური წონის კაპიტალიზებას, უპირისპირდებოდნენ პოლიტიკურ ძალას, რომელთაც არანაირი კავშირი ამ კონფლიქტის დაწყებასთან არ ჰქონია და მეტიც სწორედ ეს ხალხი, ვინც მაშინ უპირისპირდებოდა ფაშინიანს, შეიძლება ითქვას, რომ იყო ამ კრიზისის შემოქმედი თავის დროზე. დიახმახას, სწორედ პოლიტიკური ოპონენტები ადანაშაულებდნენ, ასე ვთქვათ, თვეების განმავლობაში თქვენც აღნიშნეთ ადგილი ქონდა შიდა დაპირისპირებებს და ასევე პოლიტიკური ოპონენტები, რომლებიც ადანაშაულებდნენ კაპიტულაციასა და შემდგომი პოლიტიკური კრიზისის გამოწვევაში ფაშინიანს. შესაბამისად, ვიხილეთ არჩევნები, რიგარეში არჩევნები, უშუალოდ ამ წინასაარჩევნო პერიოდზე რო გითხრათ, რამდენი პოლიტიკური ძალა მონაწილეობდა არჩევნებში და რამდენად მრავალფეროვანი პოლიტიკური გარემოში მიმდინარეობდა ის. პრინციპში თუ დავხედავთ, ეს რიცხვებს თუ დავხედავთ, მოგვეჩვენება, რომ ძალიან მრავალფეროვანი პოლიტიკური ლანდშაფტი ჰქონდა სომხეთში, იმიტომ რომ 25-ზე მეტი საარჩევნო სუბიექტი ცალკეული პარტია ან ბლოკი იღებდა მონაწილეობას ამ არჩევნებში, რაც არის საკმაოდ დიდი რიცხვი 2 მილიონიანი ქვეყნისთვის, ხო, სადაც 2 მილიონი არის ამ არჩევნების უფლების მქონე, ხო, ხმის უფლების მქონე მოქალაქე და ეს დიდი რიცხვია თითქოს, თუმცა ამ რიცხვმა არ უნდა შეგვიყვანოს შეცდომაში, არ იყო ასეთი მრავალფეროვანი სომხური არჩევნები, მეცაც გეტყვით. სომხური საარჩევნო სისტემა ფაქტობრივად შეუძლებელს ხდიდა პატარა პარტიების თამაშს ამ არჩევნებზე და საბოლოო ჯამში მივიღეთ უკიდურესად პოლარიზებული პოლიტიკური გარემო, სადაც სამი, მაგრამ უფრო ორი ძირითადი ძალა უპირისპირდებოდა ერთმანეთს. ამ არჩევნებში ჩვენ ვნახეთ, რომ მონაწილეობდა ფართო სპექტრი დაწყებული პროევროპელებით და დამთავრებული კაცრად პრორუსული პოლიტიკის მქონე პარტიებით, თუმცა რეალური შანსი არც ერთ მათგანს მიახლოვებოდნენ 5-7%-იან ბარიერს, 7%-იან ბლოკების შემთხვევაში არ ჰქონია არც არჩევნებამდე და უშუალოდ არჩევნებამდე არსებული გამოკითხვებით და უშუალოდ არჩევნების შედეგებმაც ეს დაადასტურა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ყავდა 25-ზე მეტი პოლიტიკური სუბიექტი არჩევნებზე, ფაქტობრივად მაინც იყო ორ პოლუს შორის არჩევნები. ძალიან ჰგავს ამით საქართველოს, სადაც ორი ძირითადი წამყვანი ძალა ყავს არჩევნებში. ოღონდ ჩვენ შემთხვევაში თუ არის რამდენიმე პატარა ძალა, რომელსაც ასევე შეუძლია პრეტენზია ჰქონდეს ბარიერის გადალახვაზე, ეს გამოწვეული იყო ჩვენთან იმით, რომ არ არსებობდა მაღალი ბარიერი 7%-ის ან 5%-ის სახით, თორე ჩვენთანაც დაახლოებით მსგავსი ვითარება იქნებოდა. სწორედ ამ საარჩევნო სისტემის სიმკაცრეში საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ
გაიყო ამომრჩეველი ადამიანები, რომლებიც სხვა შემთხვევაში დაუჭერდნენ ალბათ ხარს რომელიმე პატარა პარტიას, იძულებულები ხდებოდნენ, რომ რომელიმე დიდი პარტიისთვის დაეჭიათ ხარი. წინააღმდეგ შემთხვევაში მათ თქმა უბრალოდ დაიკარგეს. სანამ შედეგებზე გადავალთ, უშუალოდ საინტერესოა, ადრე თქვა, ანუ არჩევნებამდე რა მოლოდინები იყო, რა გამოკითხვები არსებობდა, რა კვლევები არსებობდა, თუ ვის ექნებოდა წამყვანი პოზიცია სხვადასხვა თქვა წყაროსაც ჩვენ ვეცნობოდით, სხვადასხვა სურათი იყო ხო ამ შემთხვევაში, თუმცა შედეგი დადგა კონკრეტული თქვენ რა იცით ამის შესახებ, რა განწყობები იყო როგორც სომხეთში, ასევე სომხეთის გარეთ, რა პროგნოზები იყო და გამართა თუ არა და რატო? ხო, საბოლოო ჯამში აქეთ მინდოდა რომ წამეყვანა ჩვენი საუბარი მეც, იმიტომ რომ ამ საარჩევნო სისტემამ განაპირობა ის, რომ და ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, ხო, სულ ცოტა ხნის წინ 2016 წელს ჩაუტარეთ არჩევნები, სადაც ჰქონდა 5%-იანი ბარიერი საპარლამენტო არჩევნებზე და მოქალაქეები, რომლებსაც სხვა შემთხვევაში შეიძლება მესამე ზალა აერჩიათ, იძულებულნი იყვნენ ორ დიდ ზალას შორის გაეკეთებინათ არჩევნები, წინამდებ შემთხვევაში მათი ხმა იკარგებოდა. ამ ვითარებაში აღმოჩნდა სომეხი ამომრჩეველი. ჩვენ რომ ნახოთ კვლევები, ბუნებრივია კვლევები ყოველთვის არის განსაკუთრებით ჩვენაი ქვეყნებში პოლიტიკური მანიპულაციების საგანი. ჩვენ ნახეთ ერთ-ერთ ყველაზე ხმამაღალი ალბათ რომელიც თქვენთანაც თქვენს იცით ამ კვლევის შესახებ, გელოპის კვლევა ჰქვია მას სომხეთში, იმასაც კი პროგნოზირებდა, რომ აგებდა პაშინიანის პარტია კოჩარიანის პარტიასთან, საბოლოო ჯამში მივიღეთ სხვა შედეგი. ოღონდ ჩემი აზრით ეს მაქვს ესე იგი მოსაზრება, რომ არ დავეთანხმო დანარჩენ ექსპერტებს ამ თემაზე, რომ კვლევის ხარვეზე იყო. ჩემი აზრით ძალიან სწორად აჩვენა ამ კვლევამ რეალური ვითარება სომხეთში. საბოლოო ჯამში დაახლოებით 5% აცილა კოჩარიანის შედეგი ამ კვლევამ ბოლოს ივნისში ჩატარებულმა და ძალიან დიდი აცდენა ჰქონდა ფაშინიანის შედეგთან, რაც სწორედ იმით აიხსნება, რომ მოქალაქეები, რომლებსაც ვეკითხებით, აი შენ ვის მიცემდი ხმას, პასუხობენ კონკრეტულ კანდიდატს, მაგრამ უშუალოდ საარჩევნო ხუთთან უკვე დაძაბულ საარჩევნო ვითარებაში, უკიდურესად პოლარიზებულ გარემოში შეშინებულები იმით, რომ კოჩარიანის ხელისუფლება შეიძლება დაბრუნდეს ან სარქისიანის და ან პეტროსიანის, ანუ ხო ხდებით, ან წარსული შეიძლება მობრუნდეს. ეს ადამიანები, რომლებიც სხვა შემთხვევაში მესამე პარტიას აირჩევდნენ, ჩემი აზრით საბოლოო ჯამში დადგნენ ფაშინიანის მხარეს და სწორედ ამან განაპირობა ის, რომ მანამდე კვლევებში რაც სხვა პარტიებზე იყო გადანაწილებული, თითქმის მთლიანად წამოიღო მოქმედმა პრემიერ-მინისტრმა ფაშინიანის პარტიამ და სწორედ ამით ხსნი მე ამ დიდ აცდენას იმ წინასაარჩევნო კვლევებში. სხვა მხრივ განწყობა იყო ტრადიციული კავკასიური განწყობა, შეიძლება დავარქვათ ამას, და სამწუხაროდ ეს ტრენდი მსოფლიოში არსებობს წინასაარჩევნო, თუმცა ჩვენთან რაღაცა განსაკუთრებით აღიქმება ხოლმე. იყო უკიდურესად პოლარიზებული გარემო, ფაქტობრივად ტრად იყო მოკიდებული ერთმანეთს ორი საარჩევნო ბანაკი და საკმაოდ ისეთი საშიში მოლოდინები არსებობდა ამ არჩევნებთან დაკავშირებით. მეც მათ შორის მეშინოდა სწორედ იმის, რომ არჩევნების შედეგებს შეიძლება და მოჰყოლოდა ქუჩაში პროტესტი, რომელსაც საფრთხე შეიძლება შეექმნა თითოეული. იახ, მალხას საპარლამენტო არჩევნების შედეგებს არ აღიარებს სამოქალაქო შეთანხმების მთავარი მეტოქე. აი კონკრეტულად ამასთან დაკავშირებით რა მოლოდინები შეიძლება იყოს და ასევე საინტერესოა წინასაარჩევნო პერიოდის განმავლობაში ოპოზიციის საერთო სტრატეგია რა იყო, როგორ მოქმედებდა? ხო, მეც ვფიქრობ, რომ ძალიან ცუდია, როდესაც ოპოზიცია არჩევნებს არ აღიარებს არჩევნების შედეგებს, თუმცა ეს შეიძლება ბევრი რაღაცით იყოს განპირობებული, შეიძლება არსებობდეს ლეგიტიმური კითხვები არჩევნების გამჭვირვალობასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. თუმცა ნებისმიერ ვარიანტში ფორმა, რომლითაც კოჩარიანმა ეს უკმაყოფილება გამოხატა, რომ ის წავა და ეცდება, რომ ამ არჩევნების არალეგიტიმურობა დაამტკიცოს სასამართლოში, ეგ იყო გასაკვირი. ანუ ჩვენ ველოდით, რომ იმდენად ახლო იქნებოდა განსხვავება, იმდენად მცირე იქნებოდა განსხვავება გამარჯვებულ და დამარცხებულ პარტიას შორის, რომ ამას შეიძლება მოჰყოლოდა სხვა ტიპის მოქმედებები მაშინ, როცა იმდენად დიდი ოპერაციებით გამოიმარჯვა ფაშინიანმა, რომ ამგვარი დესტრუქციული ქმედებების ადგილი ქუჩაში, პოლიტიკური პროცესის გატანის ადგილი აღარ დარჩა დამარცხებულ მხარეს. შეიძლება ითქვას, რომ გაცილებით მშვიდად მორჩა ეს პროცესი, ვიდრე ველოდით. მართალია, კოჩარიანი ხა
ამბობს, რომ არ აღიარებს ამარჩევნებს, ეცდება დაამტკიცოს დაახლოებით 300-ზე მეტი, თუ სწორად მახსოვს 320 საჩივარი არის დაწერილი სხვადასხვა მიზეზით სომხეთის ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან. საჩივრდება როგორც პროცედურული ხარვეზები, ასევე მნიშვნელოვანი დარღვევები და ვნახოთ ამ ყველაფერს რა გავლენა ჰქონდა ცესკოს მიერ გამოქვეყნებულ საბოლოო შედეგებზე და იქნება თუ არა ეს საკმარისი იმისთვის, რომ სომხეთის სასამართლო არჩევნების ლეგიტიმურობა დიახ, მაგას ბოლო შეკითხვა გვინდა დაგისვათ ჩვენ დროში შეზღუდულები ვართ შეჯამების სახით გვინდა რომ ვისმინოთ ვთქვათ არსებულ პოლიტიკურ კრიზისის განმუხტვის საკითხში თქვენ სამომავლო პერსპექტივები როგორ გესახებათ იმ ვითარებაში ოდესაც ერთგვარ გამოსავალთ ჩვენ ხედავდით არჩევნებს ამ შემთხვევაში ვთქვათ კოალიციური მთავრობის დაკომპლექტებას თუმცა უკვე ფაშინიანი დამოუკიდებლად დააკომპლექტებს ამ მთავრობას სამომავლო პერსპექტივაში როგორ გესახებათ ეს სიტუაცია და რაც მთავარია აუცილებლად გვინდა კითხოთ ამ პროცესებში და მომავალში რუსეთის ფედერაციის გავლენები როგორი იქნება რაც შეეხება კრიზისის განმუხტვას ბუნებრივია იმგვარად პოლარიზებული არის პოლიტიკური გარემო სომხეთში რომ ბუნებრივია კრიზისის განმუხტვა მარტივი არ იქნება უბრალოდ ახლა არის ხელისუფლება რომელსაც მაღალი ლეგიტიმაცია აქვს და მას ექნება საშუალება რომ ეს კრიზისი განმუხტოს მომავალში და ამის იმედს შეიძლება ითქვას რომ აძლევს სწორედ ფაშინიანის გამოსვლა რომელიც განსხვავებით წინა საარჩევნო რიტორიკიდან უკვე პოსტსაარჩევნო გამარჯვების სპიჩი გამარჯვების სიტყვით გამოსვლა რომ დავარქვათ იყო შედარებით რბილი, უფრო შერიგებისკენ და ერთიანობისკენ მოწოდება იყო, ამიტომ ველოდებით, რომ სწორედ ამ მაღალი ლეგიტიმაციით ფაშინიანი შეძლებს, რომ პოლიტიკური კრიზისი ჩაახშოს, თუმცა ეს კრიზისი არც არ წასულა და კარგად უნდა ერთი ქართველი პოლიტიკოსის სტილში ვიტყვი, ჩვენ ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ეს კრიზისი, ეს გამარჯვება ფაშინიანმა პირველ რიგში მოიპოვა იმით, რომ ხალხს ქოჩარიანის არჩევა არ უნდა, არ უნდა ლევონტერ პეტროსიანი და არ უნდა სარქისიანი. ამიტომ მოიგო ფაშინიანმა და არა იმიტომ, რომ მოსახლეობის 55% უჭერს მხარს. და მე მგონია, რომ ფაშინიანსაც ძალიან კარგად ისმის ეს და ხვდება, რომ მან რეალურად სხვების უნდობლობით მოიპოვა ეს უნდობა და ვფიქრობ, რომ ამ ვითარებაში ეცდება საკუთარი ლეგიტიმაცია გამოიყენოს კრიზისის გადასატეხად. რაც შეეხება რუსეთს, მე რუსეთის მიმართულებით სომხეთის პერსპექტივებთან დაკავშირებით ცოტა სკეპტიკურად ვარ განწყობილი, არ ველოდები, რომ რაღაცა ევროკავშირისკენ და ნატოსკენ დაიწყებს ეხლა სვას სომხეთი. ეს ჩვეულებრივი ეროვნული ინტერესებია, ჩვენი მეგობარი სახელმწიფოსი, რომლის თითქმის ყველა მნიშვნელოვან მიმართულებაში ძალიან დიდი როლი უჭირავს რუსეთს. ბუნებრივია, ფაშინიანი ჩვენთვის არის უკეთესი მეგობარი, ვიდრე იქნებოდა სხვა პოლიტიკური ლიდერი, რომელიც გამოიმარჯვებდა, თუმცა სხვა პოლიტიკური ლიდერიც იქნებოდა ჩვენი მეგობარი, მაგრამ იქნებოდა განსხვავებული დამოკიდებულება პუტინთან. ხო, თუ ერთ შემთხვევაში იქნებოდა ქოჩარიანი, რომელიც მეგობარია და რაღაცა სხვა ტიპის ურთიერთობა აქვს რუსეთის პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან, მეორე შემთხვევაში ყავს ფაშინიანი თვითონ თავისი განწყობებით და ღირებულებებით ლიბერალი, პროევროპეული და ასე შემდეგ, რომელიც უბრალოდ საკუთარი ქვეყნის ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე რჩება რუსულ ორბიტაზე. უსმენდი რეალ პოლიტიკას, აქ ძალიან კარგი პროექტი და ძალიან მომწონს, რომ სომხეთს არჩევნებს ასე აქტიურად აკვირდებოდნენ უკვე ქართული მედიებიც. და უსმენდი ერთ-ერთ ინტერვიუს სწორედ მან, რომ ჩვენ შეიძლება ფაშინიანი განვიხილოთ როგორც რუსული პოლიტიკის მძევალი, რომელიც ამ ამბავს ვერ გაექცევა და ქოჩარიანის შემთხვევაში პოლიტიკოსი, რომელიც დიდი სიამოვნებით დარჩებოდა რუსულ ორბიტაზე. ამიტომ ჩვენ ამას უნდა ვუყუროთ როგორც შესაძლებლობას უფრო ღრმა თანამშრომლობის სომხეთთან, თუმცა არ უნდა ველოდოთ, რომ სომხეთი ეხა ერთ დღეში უარს იტყვის თავის განწყობებზე რუსეთთან მიმართებით და დაიწყებს ნატოს კარზე დაბრუნებას. მალხაზ, მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის. დიდი მადლობა. მალხაზ რეხუიაშვილი, ფაქტ-ჩეკის მთავარი რედაქტორი იყო ჩვენი სტუმარი და ვსაუბრობდით არჩევნების მიმდინარეობის შესახებ სომხეთში. და გადავიდეთ შემდეგ ჰეშტეგზე. მარიამ სოფელი ლეღვა, ქობულეთის მუნიციპალიტეტია, ჰეშტეგის მომდევნო რეპორტაჟის ადგილით, ისნამ ჭაღალიძე 20 წლისაა მას. რამდენიმე მწვავე პრობლემა ერთდროულად აწუხებს. ერთ-ერთი მათგანი ხერხემალთან დაკავშირებული უფრო სწორად მესამე ხარისხის სკოლიოსთან, რომელიც სისტემს ყოველდღიურად ტანჯავს და სრულფასოვნად ცხოვრების შესაძლებლობას არ აძლევს. როგორც სისტემის დედა ხყვება, მათ დახმარებისთვის მრავალ სხვადასხვა უწყებას მიმართეს, როგორც ადგილობრივ, ისე ცენტრალურ დონეზე, თუმცა დახმარების ხელის გაწვდენას ჯერჯერობით ვერავინ ახერხებს იმ მოტივით, რომ საჭირო ოპერაციას საზღვარგარეთ ვერ დააფინანსებენ. ოჯახი ამ წუთებშიც დახმარების ძიებაში აქ, თავაზობთ ლევან დევაძის მიერ მომზადებულ რეპორტაჟს.
მე ვარ ცისნამი ჭაღალიძე, 20 წლის ცხოვრობ ლეღვაში. 14 წლის ასაკში გავიკეთე ოპერაცია სკოლიოზზე. არწარი მართა სწორად, ექიმების დაუდევრობის გამო დღეს უფრო უარესად ვგრძნობ თავს. ამოღებული აქვს 9 ნეკნი. თავისი საარსებო ორგანო რაც აქვს 9 ნეკნი და რომლითაც სისნამა უნდა იარსებოს, გადაადგილდეს უნდა, მისი ორგანიზმი რომ დაკავებული იყოს შიგნით, ეს 9 ნეკნი არ აქვს. მაქვს მესამე კატეგორიის პენსია, ას ლარსღებულობ, სოციალური ქულებიც არ გვაქვს, მიჭირს საზოგადოებაში გავლა, ვცდილობ სულ სახლში ვიყო, ძალიან ცუდად მოქმედებს ჩემთვის. თბილისში რო ვიყავით, გვითხრეს რომ აქ რატო ჩამოდიხართ, ყველაზე ძლიერი რეგიონი გაქვთ თქვენო. აჭარას სპორტი გაქვთო, ზღვა გაქვთო, ყველაფერი გაქვთ აჭარასო და აქ რატო მოდიხართო? მაქვს საბუთებიც მაქვს ჩამოტან, რატო მოდიხართ აქო? თქვენო მინისტრი გყავთ ისეთი, უნდა დაგაფინანსოსო, უნდა დაგეხმარონ. ცხოვრება მიჭირს ძალიან შეუძლებლად გრძნობ თავს და მართლა მინდა რომ ჩემი ხმა გაიგონ. ერთადერთი მუშაობს შვილი ტესტილში. იმის ხელფასით ვართ 5 სული. მეტი არაფერი შემოსავალ. ღმერთს მადლობა რომ იგი მუშაობს. ეხლა აქვს 100 ლარი. დაენიშნება თქვა პირველად რომ დაუნიშნო ღმერთმაც ხნას და დაუნიშნო 240 ლარი. ეს კიდე არაფერი რა 240 ლარი. ცისნამს არ ყოფნის სამალში. ისეთი წამლები აქვს. ძალიან ძვირიჯდება და ვიყიდი ამ ფულით დავშვათ. სავადყოფოებში ყველგან გამომადგება. რაღაც ჩამონათვალს გვაძლევენ ფურცლებს, რომ აქ არ წერია ის, რომ არ გაქვს შენ ნეკნები, გაქვს მეხუთე ხარისხის სკოლიოზეს, არ წერეაო. და შესაბამისად ვერ მოგცემთ პირველ ჯგუფს. აი ასე მეუბნებიან ამ ფურცლებს, მიგდებენ ასე ვთქვათ და კარებში მიშვებენ. მთლიანად ამ ლეღვას 1500 კომლი ცხოვრობს. შეიძლება ცისნამისფერი სკოლიოზით დაავადებული ყავდეს 5 ან 3. ჩვენ არანაირი არ მიგვიღია. არც აჭარიდან, არც რაიონიდან, არც გამგეობიდან. არანაირი. არ ყოფნის ოჯახის შემოსავალ და თვეში 300-400 ლარამდე მაინც ჩდება. მეტიც რო ვიყიდო წამლები. ოპერაცია მჭირდება თურქეთში, 20000 დოლარი ჯდება. და არ მაქვს მაგის ფული, ანუ 5 წელია ვითხოვო დავაფინანსეთ ოპერაცია გავიკეთო მეთქე, მაგრამ უარს ამბობენ. ანუ არ შეიძლება საზღვარგარეთ არ ვაფინანსებთო. აჭარის ჯანდაცვას და აჭარის მთავრობას თხოვდა ვეხვეწები და ვემუდარები და თბილისსაც თხოვდა ვემუდარები, რომ დამეხმარონ. ოპერაციისთვის დამაფინანსონ, დამეხმარონ და თუ ამაში მე ხელს ვერ შემიწყობენ და ამ ძალად ძვირადღირებული თაგით ვერ დამაფინანსებენ. და მომეხმარონ სისნამის სასწავლებელი ვასწავლო, დამაფინანსონ და დაუნიშნონ პენსია, რაც ეკუთვნის პირველი კატეგორია. სწავლა მინდოდა ძალიან, მაგრამ ვერ ვსწავლობ, ფინანსები ოჯახს არ აქვს. სწავლა მინდა რომ ჩემთვის მორგებული პროფესია იყოს, ადვილად რომ შევძლო, რო არ გადავიღალო, რო არ გადავიტვირთო და შემდეგ სწავლის მიხედვითაც რო ვიმუშაო, ჩემი ხელფასი მქონდეს, არ ვიყო სხვაზე დამოკიდებული, სკოლაში მქონდა პრობლემები, ვერ დავდიოდი ყოველ დღე, მიჭირდა ძიმე ჩანთების ტარება, წიგნებს ვტოვებდი სახლში, სკოლაშიც მქონდა ცალკე წიგნები, სკოლამაც ბევრი დამეხმარა, რა თქმა უნდა. ფულს მიგროვებდნენ, ჩემთვის კონცერტებიც გამართეს, რომ ფული დაეგროვებიან. ჩვენ ვითხოვთ ხოლოდ პენსიას და ვითხოვთ რამე სასწავლებელში, რომ დაგვიდგენ გვერდში. ქედის მუნიციპალიტეტი სოფელი დანდალოა ჰეშთეგის შემდეგი რეპორტაჟის ადგილი, მაია ვერძაძე კი რეპორტაჟის მთავარი გმირი. მაია წარმატებით ახერხებს სხვადასხვა საქმიანობის შეხამებას ერთმანეთთან და ამასთანავე აჭარის მაღალმთიანი მუნიციპალიტეტების პოტენციალის წარმოჩენას.
გარდა ამისა, მაია გარკვეულწილად მაგალითის მიმცემი და საიმედო ადამიანია ადგილობრივი ახალგაზრდებისთვის. წამოწყებულ საქმეებში ისინი აქტიურად არიან ჩართული, პროფესიულ ცოდნასაც იღრმავებენ და ეკონომიკური დამოუკიდებლობისკენაც დგამენ ნაბიჯებს. ლევან დევაძემ და გოჩა კვაჭაძემ გაატარეს არც თუ ისე მცირე დრო მაიასთან ერთად და მის ყოველდღიურობასა მათი ვიდეოდან შევიტყობთ სწორედ. დაახლოებით 2 წლის წინ მქონდა მომენტი, რომ მინდოდა ქალაქიდან გაქცევა, მინდოდა სანვე დასვენება და იმ დროისთვის ვერ აღმოვაჩინე ადგილი. და სწორედ მაშინ მოვიდა იდეა, რომ რატომაც არა, რომ შემეძლოს გავაკეთებდი ადგილს, სადაც ადამიანები უბრალოდ განმარტოებისთვის წავიდოდნენ, ან თუნდაც მეგობრებთან ერთად შეკრებისთვის და ეს რაღაც ხმაური შეზღუდვა არ ექნებოდათ. ჩემი მეგობარი მირეკავს და მეუბნება, რომ ერო კავშირს აქვს საგრანტო კონკურსი მაღალმთიან აჭარაში და მოდი ბიზნეს გეგმა ხო არ შევაგდოთ. პროექტი განხორციელდა ახალთიან აჭარაში, ქედის მუნიციპალიტეტში, ეხა ჩვენ ვიმყოფებით სოფელ დანდალოში. თავიდან აი აქ რო ამოვედით, კადრში რამდენად ჩანს, არ ვიცი, იყო მხოლოდ და მხოლოდ მინდორი. არანაირი კომუნიკაცია, არც გზა, არც წყალი და ასე შემდეგ. ნოლიდან დავიწყეთ საქმის კეთება და დღეს გვაქვს 4 განთავსების ობიექტი. მასპინძლობთ დაახლოებით 16 ადამიანს ერთ ბაშად და დასაქმებული არის 9 ადამიანი. სოფლისთვის და რეგიონისთვის ეს არის ძალიან დიდი იმედი, ასე ვთქვათ, მოსახლეობისთვის, არც მეზობლად არის ძალიან ბევრი ახალგაზრდა მოზარდი, რომელიც ჩვენ გვეხმარება ყოველდღიურ საქმიანობაში და მათთვის ეს არის რაღაც ნათელი სხივი. მეტად დაინტერესდნენ სწავლით, მეტად დაინტერესდნენ იმით, რომ უცხო ენა შეისწავლონ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ყავს უცხო ენოვანი მომხარებელი სტუმარი. რამოდენიმე მოზარდის ცხოვრება შევცვალეთ რეალურად. და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ასე გააგრძელებენ ეს ადამიანები. რეალურად არ ვიყენებთ იმ ყველაფერს, რაც ბუნებამ გვაჩუქა. სწორედ ეს იყო განმსაზღვრელი იმის, რომ ბიზნესი, რომლის ბიზნეს იდეა, რაც მქონდა განმეხორცელებინა არა ბათუმთან ახლოს, არამედ პირიქით შორს. ბუნება, რომელიც აქ ხვდებათ ზაფხულში, იგივენაირად ლამაზი არის განსაკუთრებით შემოდგომაზე, იმიტომ რომ ყველაფერი არის ფერადი და ზამთარში, როდესაც ყველაფერი არის თეთრი. როდესაც მივდივარ ხოლმე შეხვედრაზე, ან ძალიან უკვირთ, რომ ვრეკავ, გონიათ, რომ უბრალოდ შეხვედრა ჩავნიშნე და მე ვარ რიგითი ოპერატორი, მაგრამ რომ მივდივარ ხოლმე შეხვედრაზე, ვუი, თქვენ და რაღაც გაოცებული მუხდებიან ხოლმე რა და მე არ მგონია, რომ შეიძლება საქმეები გადაანაწილო მამაკაცის საქმე და ქალის საქმე. ყველა ადამიანმა უნდა აკეთოს ის, რისი კეთების პროცესიც აძლევს სიამოვნებას. დაახლოებით 3 წელია, რაც სამშენებლო სექტორში ვარ. პირველი ჩემი ნაბიჯი ამ სექტორში იყო ერთ-ერთ სამშენებლო კომპანიაში. ვმუშაობდი გაყიდვების მენეჯერის პოზიციაზე, თუმცა ხელმძღვანელთან ერთად და ჩვენ თანამშრომლებთან ერთად, ნუ რეალურად 3 ადამიანი ვმართავდით მთელ პროექტს. ეს იყო ჩემთვის უდიდესი გამოცდილება და ამ სამსახურმა მომცა ის, რომ ძალიან კარგად მივხვდი რისი კეთება მინდა ცხოვრებაში. აჭარის ტურისტული პოტენციალი არის უდიდესი, იქედან გამომდინარე, რომ ფანტასტიკური ბუნება გვაქვს, ძალიან ლამაზი თავისი მთით, თავისი ზღვით და ასე შემდეგ. მას შემდეგ, რაც ჩვენ ამ კონკრეტულ ერთ პატარა სოფელში დავიწყეთ ბიზნესის კეთება, მიმდებარედ გამოჩნდა სხვა ბიზნესები ჩვენი მსგავსი და ასევე გამოჩნდა დამატებითი სერვისების და პროდუქტების იდეა, შექმნის იდეა. ვგულისხმობ კულინარიას, ვიღაცამ თაფლის წარმოება დაიწყო იმისთვის, რომ ჩვენი მომხარებლისთვის მიეყიდა, ვიღაცამ კერძების მზადება დაიწყო და ასე შემდეგ. მე მყავს 6 წლის შვილი იოანე, რომელიც ასევე რა მოტივაციის უდიდესი წყარო არის ჩემთვის. თუ რა იმას ვაკეთებ, ვაკეთებ იმისთვის, რომ იო იყოს, იოს შეუქმნა უკეთესი მომავალი და არა მხოლოდ ეგ, რომ აი ლანგრით მივართვა უზრუნველყოფილი ცხოვრება. უბრალოდ მინდა, რომ ჩემოშუმო დაინახოს, რომ მუდმივად უნდა იყოს ტონუსში, მუდმივად რაღაცას უნდა აკეთებდეს. სამსახურიდან გამოსვლის შემდეგ მთელ საღამოს ვატარებთ ერთად. დავდივარ კრიუზზე საღამოობით, სადაც იოანე დადის ჩემთან ერთად. თუ დავდივარ საყიდლებზე, იოანე მოძრაობს ჩემთან ერთად. რამოდენიმე დღის წინ, ხამის პირველ საათზე, მცირე ვიდეო მქონდა, რომ როცა ბავშვთან ერთად დროის გატარება გინდა და ბავშვი ძინავს მანქანის უკანა სავარძელზე, უბრალოდ გზაში დაიძინე. არ ვიცი, ასე ვცხოვრობთ, ვიცი რომ ეს მთლად ნორმალურია. არ არის, ვიცი რომ ბავშვს მეტად მშვიდი და ისეთ გარემო უნდა შეუქმნა, მაგრამ ვფიქრობ, რომ მის ჩამოყალიბებაში და განვითარებაში ძალიან დიდი როლი იქნება ამ ყოლაფრის ყურება. უამრავ
ჯერ მქონდა მიზეზი იმისთვის, რომ უბრალოდ ყველაფერი დამეტოვებინა და ცხოვრების დინებას მივყოლოდი, შემეწყვიტა ბრძოლა. ფიზიკურად არ მქონდა იმის ძალა, რომ ბრძოლა გამეგრძელებინა. თუმცა არ ვიცი, ალბათ იოანეს გამო, ალბათ ოჯახის მიმართ პასუხისმგებლობის გამო, პირველივე დაბრკოლებაზე ვთქვი, რომ მე უნდა შევძლო და დამოუკიდებლად უნდა მივახციო იმას, რისი მიღწევაც მინდა. ოჯახის ჩართულობის გარეშე, ნაცნობ მეგობრების და კავშირების გამოყენების გარეშე კარიერული სვლა დავიწყე სულ ნოლიდან და მუდმივად ვცდილობდი, რომ მუდმივად ვიყავი საკუთარ თავის ძიებაში. ჩემი აზრით, არ უნდა შეწყვიტოს ადამიანმა განვითარებისკენ სწრაფვა, თუმცა თუ რაღაც კონკრეტულ ეტაპს მიაღწიე და ძალიან კარგად გრძნობ თავს, თავდაჯერებული ხარ, უზრუნველყოფილი ხარ ყველაფრით და უბრალოდ დაიღალე, ძალიან დაგღალა მუდმივმა ჭიდაობამ ცხოვრებასთან, ალბათ უნდა დაისვენო, იმიტომ რომ შემდეგ მაგის შემდეგ თუ გააგრძელებ კიდევ ჭიდაობას, უბრალოდ ძალა არ გექნება რა, რომ იმ შედეგზე გახვიდე რა შედეგითაც აქამდე მოდიოდი. გადაცემა ჰეშთეგის შემდეგ ვიდეოში უნდა გავიცნოთ შოთა დივანი, 22 წლის ბიჭი, რომელიც აზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ შემოქმედში ცხოვრობს. შოთამ სკოლა აქვე დაასრულა. მისთვის საქართველოს სხვა რეგიონების მსგავსად გარემო ხელსაყრელი არც აქ არის და ამ შემთხვევაში გარემოსთან მიმართებით არ გაუმართლა, თუმცა შოთას ძალიან გაუმართლა ახლობელი ადამიანების მიმართებით. მათგან შოთას არასდროს უგრძნია ნეგატიური დამოკიდებულება, პირიქით ისინი მუდმივი მხარდამჭერები არიან შოთასი. და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, საინტერესოა, შოთა ფეხბურთის და სპორტის იმ სახეობის აქტიური გულშემატკივარია, სადაც საქმე ბურთს ეხება, მას ერთი განსაკუთრებული ოცნება აქვს, რომელიც ასევე სპორტთან არის დაკავშირებული. უფრო მეც თუ რას ეხება ოცნება, შოთა თავად მოგვიყვება, ჩვენ შეგვიძლია ეს ვიდეო ნახოთ, გიტოვებთ ამ ვიდეოს და ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ დროის განმავლობაში თქვენ გვიყურებთით. ერთმანეთ შევხვდებით უკვე შემდეგ ხუთშაბათ. შემდეგ ხუთშაბათ 19 საათზე უკვე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. კარგად ზანდებოდეთ. დროებით. გამარჯობა, მე ვარ შოთამ დივანი, 22 წლის შემოქმედიდან, სოფელ შემოქმედიდან. დავამთავრე შემოქმედის საჯარო სკოლა და მიყვარს მუსიკის მოსმენა, სპორტის ყურება და კინოს ყურება ასევე, წიგნის კითხვა. ევროპის ჩემპიონატზე ესპანეთს გულშემატკივრობ. ისე ზოგადად კლუბებში რეალს. ბავშვობიდან ვარ სპორტის მოყვარული, ყველანაირ სპორტს უყურებ. ფეხბურთი, ჩოგბურთი, კალათბურთი, რა ვიცი, სადაც ბურთია. კომენტატორობა არის ჩემი ოცნება, რომ რამე მატჩი, ერთი მატჩი მაინც წავიყვანო. სამწუხაროდ აქ არ მეძლევა იმის საშუალება, რომ მაგ განხრით ვისწავლო ან რაღაცა გავაკეთო. ბავშვობიდან მაქვს ცერებლური დაბლა, ყველა ისე დადებითად არის ჩემი მიმართ განწყობილი, ისეთი შეგრძნება არ მაქვს არასდროს, რომ ზედმეტი ვარ ვიღაცისთვის ან რაღაც. ერთი პერიოდი ძალიან ცუდად ვიყავი, იმიტომ რომ არც გავდიოდი თითქმის სახლიდან, მაგრამ შემდეგ დამეხმარნენ მეგობრები იმაში, რომ მაკითხავდნენ რაღაც, მოდიოდნენ ახლოს და მოდიოდნენ თითქმის ყოველ დღე და ცდილობდნენ, რომ არ ყოფილიყავი დეპრესიაში, ასე ვთქვათ. მე ვმუშაობ ოზურგეთის დამოუკიდებელი ცხოვრების ცენტრში, ვცდილობ ვისწავლო ბევრი რამ და დავეხმარო შეშიმუპირებს დამოუკიდებელ ცხოვრებაში. გვაქვს ეგეთი გეგმებიც, რომ იყოს სპორტული ღონისძიებებიც ჩავატაროთ, უფრო ზოგადი განათლება მიიღოს მომხმარებელმა, რას წარმოადგენს ჩვენი ორგანიზაცია. ადაპტირებული ეხა გზა ცოტა პრობლემა მაქვს იქ, სადაც მე ვცხოვრობ. არანაირი საშუალება იმის აქ არ არის, რომ დასაქმდიან რაღაცა ეგეთი. იგივე პანდუსები არ არის ზოგან კარგად გაკეთებული, ზოგან არის, მაგრამ ისეთია, რომ არ გამოგადგება. სპორტული ღონისძიებები უნდა ტარდებოდეს, შემოქმედებითი ღონისძიებები უნდა ტარდებოდეს ბევრი. დაწყებით კლასებში იყო იმის საშუალება, რომ წასულიყავი ტრანსპორტით რაღაცა, მაგრამ შემდეგ აღარც მაგის საშუალება იყო და ერთი 3-4 წელი არ დავდიოდი საერთოდ. შეშიმოპირებს, როცა მსგავსი მხარდაჭერა არ გააჩნიათ, ვეტყოდი მათ მეგობრებს, ახლობლებს, რომ მივიდნენ, დაელაპარაკონ,
გამოიყვანონ გარეთ. უმეტესობას მაინც ჯერ გონია, რომ მაინც რაღაცა უნდა ეცოდებოდეს შეშიმუპირები, ან რაღაც ეგეთი. არ არის ესე და აუცილებელია ამის საჯაროდ ლაპარაკი ყოველთვის ყველგან.